გამარჯობა, მე ვარ მარიამ გოგინავა. სოფთვანის აკადემიაში ვუძღვები აკრედიტებულ A4Q Practical Tester-ის კურსს. ამ მიმართულებით მაქვს ხუთწლიანი გამოცდილება და ამჟამად დასაქმებული ვარ კროკობეთის კომპანიაში QA Chapter Head-ის პოზიციაზე. ჩემი მიზანია ტესტირების პროცესების მიმართულებით გაგიღრმავო ცოდნა და საერთაშორისო სერტიფიცირების მომზადების პროცესი უფრო პრაქტიკული და საინტერესო გავხადო. სერტიფიცირება დაგეხმარება გახდე უფრო მოთხოვნადი საერთაშორისო ბაზარზე, იყო თავდაჯერებული შენს უნარებში და რა თქმა უნდა განვითარდე პროფესიულად. ISTQB EDON Practical Tester-ის სერტიფიკატი არის შექმნილი იმისთვის, რომ შემოწმდეს შენი პრაქტიკული ცოდნა და უნარები, რომლებიც დაგეხმარება CTFL-ზე დაფუძნებული სილაბუსი. ჩვენ გავივლით ძალიან ბევრ საინტერესო საკითხს, რაც დაგეხმარება არა მხოლოდ სერტიფიკატის ჩაბარებაში, არამედ მანუალური ტესტირების პროცესების მართვის უნარების დახვეწაშიც. კურსის განმავლობაში დაგვეხმარება, რა თქმა უნდა, ჩვენი AI მენტორი, ხელოვნური ინტელექტი, რომელიც ამოცანის გააზრებაში, პასუხების დახვეწაში შეგვიწყობს ხელს. დარეგისტრირდი კურსზე და დაიწყე შენი კარიერული წინსვლა სოფთვანის აკადემიასთან ერთად.